მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდათ ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც ზოგჯერ იმართება ხოლმე ჩემს არხზე. Დღეს მინდა გესაუბროთ ასეთ თემაზე. Ეს იქნება საჯარო გაშლა. Და ასეთ თემაზე ვისაუბრებთ. Არ გეკონტაქტებათ? Რას ფიქრობს, მისი გრძნობები, რას გირჩევთ ტარო. Და ვნახოთ, არ გეკონტაქტებათ, რას ფიქრობს, მისი ფიქრები თქვენს მიმართ, მისი გრძნობები და ინტერესები თქვენს მიმართ, რა გააჩნია ამჯერად მას, როგორი გრძნობები და ფიქრები აქვს თქვენს მიმართ და ბოლოს რას გირჩევთ ტარო ამ სიტუაციაში. ჯერ შევეკითხოთ თავიდან. თქვენ ერთად რა იყო ეს? Რა ურთიერთობა იყო? Მოდით აბა რა ურთიერთობა ჩამოყალიბდა თქვენ შორის? Აბა ვნახოთ. Რა ურთიერთობა იყო ეს? თქვენ ერთად. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Და რას გირჩევთ ტარო? Პირველი. Თქვენ ერთად რა იყო ეს? Ეს იყო ფინანსური დაინტერესება რომელიღაცის მხრიდან. Აბა ვნახოთ. კი, გამოჩნდა კიდე ფინანსები. ორ მხრივი დაინტერესება იყო და ბიჭის მხრიდან უფრო მეტი მონდომება. Შემდეგ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Აბა ვნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები იყო, როგორ იცით, აი რაღაც დასახული მიზნები ჰქონდა თქვენს მიმართ, რომ იქნებოდით ერთად, რომ აისრულებდა თავის მიზნებს, თავის გეგმებს, ხორში ასხავდა, ასე ვთქვათ. Და ეხლა მაინტერესებს მე, რამდენად აქვს პერსპექტივა თქვენს ურთიერთობას, თქვენი ურთიერთობის გაგრძელებას, ასე ვთქვათ. Რამდენად აქვს პერსპექტივა? ეს არის თქვენს ხელში, ეს ურთიერთობა. თქვენ შეგიძლიათ დღესვე დაასრულოთ და შეგიძლიათ გააგრძელოთ კიდევაც. Მოდით აბა რას გირჩევთ ტარო? Გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში ყოფნას და საერთოდ გაგრძელებას? Თქვენ წარმოიდგინეთ კი, ტაროს მოსწონს ეს ურთიერთობა, კარგად აფასებს და გაქვთ თქვენ პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების, ერთად ყოფნის პერსპექტივა გაქვთ თქვენ, ერთნაირი ინტერესები გაქვთ, გესმით? ერთნაირი ინტერესები, როგორც მატერიალური, ასევე ფიზიკური, უფრო მატერიალური ინტერესები. Ai ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი, ჩემო კარგო. Შენიერი ინფორმაცია იყო. Ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. Გავშალეთ პირველი ვარიანტი. Ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე. Ეს არის საჯარო გაშლა. Არ გეკონტაქტებათ? Რას ფიქრობს? Მისი გრძნობები? Რას გირჩევთ ტარო? Თქვენ ერთად რა იყო ეს? Რა ურთიერთობა არის ეს? Თქვენ ერთად. მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მესამე, რას გირჩევთ ტარო? აბა ვნახოთ პირველი, რა იყო ეს? Რა ურთიერთობა ეს? აქ ცოტა ემოციური დატვირთვა აქვს ამ თქვენს ურთიერთობას. Არასასურველი ემოციებია, არასასურველი სიტუაციები იქმნება. Და ვნახოთ აბა როგორ ვითარდებოდა ეს ურთიერთობა. Როგორ ვითარდებოდა ეს ურთიერთობა, ვნახოთ აბა. Უფრო სწორად ერთი წამით. Ხო, საერთოდ ზოგადად როგორ განვითარდებოდა ეს ურთიერთობა? Მაინც ой. ძალიან მტკივნეული რაღაცა სიტუაცია წარმოიქმნა. Მისი გრძნობები აბა თქვენს მიმართ როგორია? Მისი გრძნობები. Ну, რაღაცა ენერგიის მატარებელი არის მისი გრძნობები. Მისი გრძნობები წასულია თქვენგან ეს კაცი, თქვენი ცხოვრებიდან. А
Apa vnachod, raz girchevt taro am urtiertobashi. Raz girchevt taro. Raz girchevt. Apa vnachod, raqs informatsiaqs. Icit es mamagatsi tsasulia, magram samagerot sva chans, icit sva. Sva gamochnda, romelits ai pirdapir gaviqebt ai am წარსულს, აი ამ შეყვარებულს გავიწყებთ. Გესმით, აი ეს ახალი ვიღაც, ახალი შემოდის თქვენს ცხოვრებაში და ეს მთლიანად გავიწყებთ აი ამ წინა სიყვარულს თუ რაც არის რა, ურთიერთობა. Აი ეს არასასიამოვნო ურთიერთობა გავიწყდებათ, იმდენად კარგი პიროვნება ჩანს ეს ვიღაც, ახალი, ვინ შემოდის თქვენს ცხოვრებაში. Bednierat grznobt tavs. Uprosot igrznobt tavs. Ai tu vinda daskrinet es da sheinakhet. Agretve esets tkveni ganzqoba, bednieri ganzqobileba ai am pirovnebasan dakavshirebit. Ai es iqo meore varianti. Da, vnachot, aba mesame varianti. Da, saubrobt ase temaze. Argi kontaktebat, ras pikrobs, misi grznobebi tkvens mimart rogoria da ras girchevt taro am urtiertobashi. Gaqvidet tu darchet. Da, vnachot. Tkven ertat. Ra urtiertoba iqo es, ra urtiertoba chamoqalibda. Tkven shoris, aga vnachot. Meore, misi grznobebi tkvens mimart. Ras girchevt taro. Vnachot, tkven ertat. Ra iqo es, ra urtiertoba iqo. Es iqo urtiertoba. Zrunveli mamakatsi, rogor sheileba zrunveli mamakatsi zrunavdes khalze. Ai eseti urtiertoba iqo. Misi grznobebi tkvens mimart rogor iqo, vnachot, adre. Misi grznobebi tkvens mimart iqo zalyan, zalyan zrunveli iqo tkvenze, tsdilobda am urtiertobis shenarchunebas. Aba vnachot, shemdeg ra moxda. Misi grznobebi, misi interesebi tkvens mimart. Misi grznobebi da misi interesebi tkvens mimart ragats ganelda, gamoipita, ragats titkos დაიღალა ამ ურთიერთობისაგან ეს პიროვნება. Აბა ვნახოთ ერთი თქვენ როგორ გეხართ ახლა. აი ამ ეტაპზე როცა ის დაიღალა თქვენ. თქვენ როგორ გეხართ? თქვენ ცოტა არ იყოს გაკვირვებული ხართ და იცით რა არის? აი ვერ ხსნით ამ სიტუაციას, ვერ აგიხსნიათ რა ხდება მის თავს. Ratom mohta es. Modit aba shevekitkhot mis tskhovrebashi tu aris sva kalbatoni. Aba vnakhot. Aris gamochnda sva kalbatoni, romlis mimartats upro aris gadakhreli, ase vtkvat, misi grznobebi da misi emotsiebi upro mis mkhares aris. Kho. Ai gamochnda. Ese igi მერე რას გირჩევდება ტარო ამ ურთიერთობაში? Რას გირჩევთ? Ну, ტარო გირჩევთ, რომ რაღაც მოინდომოთ. მოინდომოთ მისი დაბრუნება. Არა, არა, არ გამოგივათ არაფერი. Არა. არ გამოგივათ. Ტყუილი წყლის ნაყვა იქნება ამ მამაკაცზე, და მის დაბრუნებაზე აი ყველანაირი მცდელობა ტყუილი იქნება. Ai ese gamochnda, eseti informatsia gamochnda. Modit, aba zalyan mokle video gamogvivida chven da davamatot kidev erti ori varianti. Da chven saubrobt temaze. Arge kontaktebat, ras pikrobs, misi grznobebi, ras girchevt taro. Meotkhe varianti. Meotkhe varianti. Tkven ertat, adre, ra iqo es. Ra urtiertoba chamogiqalibdat, aga vnachot. Misi grznobebi tkvens mimart.
Raz gîrșevt daro, am urtiertobași darchenas tu gasvlas. Tkven ertat, ra urtiertoba iqo es, ra urtiertoba chamogiqalibdat. Chamogiqalibdat ragats chota konfliktori urtiertoba. Vnakhot aba rogor ganvitarda, ra ganvitareba khonda am urtiertobas, rogor ganvitareba khonda. Miuhedavat ai am ragats chota konfliktori urtiertobisa, tkven mains khondat urtiertoba. Mai înscondat, nu răgaz răgaz să fie gagav și reptatit, ci răgaz să sulieri tu răgaz fizicuri, fizicuri ult olva, mai înțigo, da upro mama gasis mhridani go, es fizicuri ult olva. Apoi am dat misi cârțnobebi da interesi, amis mihedvi răgaz să dam tavrepulia. Apoi tkven am dros raz picropta, tkveni psicoemoțiuri, tkomarul pa mai interesi, tkveni poziția, tkveni poziția aris, tkven dumare, gacerebuli, aricit rogor moikcet, elodebit ragatsa uketes ai am situațiidan, magram misi mhridan es dasrulebulia. Aba vnahot, mains perspektiva tu aris am urtiertobis ganvitarebis, ara. Am urtiertobis ganvitarebis perspektiva, taros kartes mihedvit ar aris. Aba rogor vkhedavt taro am urtiertobashi. Am urtiertobashi taro khedavdat tkven, nu tkven ai karg momgebian pozitsiashi iqavit tkven am urtiertobashi. Magram nu samtsukharot da mtavrda. Aba rogor taros rogor pikrobs taro ai am urtiertobis gagrzelebaze aris perspektiva ambo vnakhot. Tkven shemtkhovashits chans titkos vigatsa sva sva pirovneba chans magram is ase utsbat da ase male ar gamochndeba ragatsa dro unda gavides და გამოჩნდება ვიღაცა სხვა პიროვნება რომელიც არის მონდომებული რო ითქვენ აი თქვენთან ურთიერთობის და რაღაც მიზნებიც აქვს თქვენთან ერთად დასახული ნუ ეხლა თუ არა აუცილებლად იქნება მომავალში ეს უფრო ეთინერებას და კარგად ყოფნას და დაგვრჩა ერთი ვარიანტი მეხუთე ვარიანტი საუბრობთ ასეთ თემაზე. Კარგი კონტაქტებად, აბა რას ფიქრობს, მისი გრძნობები და ინტერესები თქვენს მიმართ და ბოლოს რას გირჩევთ და ტაროს არხზე მიმდინარეობს საჯარო გაშლა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ ხოლმე ესეთი საჯარო გაშლები ტაროსი. Acum თავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, ვისაც გინდათ რომ პირდაპირ ონლაინ რეჟიმში დასვათ შეკითხები და მიიღოთ ინფორმაცია, შეგახსენებთ ჩემს მობილურის ნომერს 599577483 WhatsApp-ში ან Viber-ში, დამირეკეთ, მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და გაგიშლეთ ტაროს კარტს. Ეს იქნება ფასიანი, ასეთი პერსონალური გაშლები. Სამაგერო თქვენ გეკნებათ საშუალება, რომ რამდენი შეკითხვაც გინდათ, იმდენი შეკითხვა დასვათ. Თუ გინდათ პირად ცხოვრებაზე, თუ გინდათ კარიერაზე და გაიგოთ ინფორმაცია, რაც უნდა იცოდეთ, მაგრამ არ იცით. Კარგით, ესე იგი, მეხუთე ვარიანტი. Კარგი კონტაქტებად, რას ფიქრობს, მისი გრძნობები, რას გირჩევთ ტარო? Apoi modi nahot, პირველი შეკითხვა, რაც მიმიჩნდება, თქვენ ერთად ადრე რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო, როგორ რა ურთიერთობა ჩამოგიყალიბდათ. Მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ და ინტერესი. Და რას გირჩევთ ტარო? Პირველი, რა ურთიერთობა იყო ეს, რა ურთიერთობა ჩამოგიყალიბდათ. Ნახოთ კიდევ ერთი კარტი წამოვიღოთ. Ეს ურთიერთობა უფრო
Ისეთ როგორი ურთიერთობა ჩამოგიყალიბდათ, რომელიც უფრო ცალმხრივი იყო, იცით, უფრო თქვენ ქონდათ გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. Ამ პიროვნებას უფრო აინტერესებდა თავისი რაღაცა კარიერული საქმე, აინტერესებს უფრო სწორად, აინტერესებს კარიერული საქმე და თქვენ ნაკლებ ყურადღებას გითმობდათ, ნაკლებ ყურადღებას. Apa vnachot, misi interesebi da pikrebi rogori iqo tkvens mimart. O gaorebulia es pirovneba. Misi grznobebi aris or magi tu rogor vtka ori mimartulebit aris. Shelba qavs vinme. Apa vnachot, ramdenat are perspektiva ras gveuneba amaze rom qavdes vinme mas. Aris, aris, vigat, etc. Aris, aris, interesi, acus, amadamian, aris, schva, schva, damian, aris, titkos, ai, aris, da, srule, buli, ambavi, mistvis, dar aris, itzgeps, ahlidan, ahals, itzgeps, da, parolia, informația, ba, rari, da, parolia, informația, ras, paravs. Ho, nu, ძალიან ისეთი პირადი ქალბატონი არ ჩანს აქ სხვა, მაგრამ უფრო აი ამ ურთიერთობიდან გამომდინარე ამ ადამიანის რაღაც ისეთი შეცვლილი გუნება განწყობილება ჩანს. აი ამ ურთიერთობიდან გამომდინარე. Თითქოს არ არის კმაყოფილი აი ამ ურთიერთობის და მისი გუნება განწყობილება არის რაღაც გაუხეშებული, რაღაც მიუკარებელი, განერვიულებული, აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე. Რამგანა პირობა ეს? Ეს უფრო თქვენ გეცოდინებათ, ანდა ეს უფრო პერსონალური გაშლის პრეროგატივა. Unde gaișaos mașin teli carti, teli schema, dat kventa nertatuna mohtesc, smit, kvenișe gitrebi, dam girte pamerum, davus fataros, da, nahot rasgui pasu hapsa, iam situația și ratomaris escația se, aset hasiace, nimitoru arcean sa xha, xha pirovneba, rovtkaro, irat mis pirat schoreba și aris xha damieni, araris asete vinme. E supru განერვიულებულია აი ამ წინა, აი ამ თქვენთან ურთიერთობით. Აბა ვნახოთ ტარო რას გირჩევთ. Ტარო რას გირჩევთ? Ტარო გირჩევთ. Იცით რა არის ტარო? Ხედავთ თქვენ კარგად. Აი ამ ურთიერთობაში. Აი როგორ ხართ ერთად, თუნდაც ეს რომ გავიდეს თქვენგან. Თქვენ მაინც მომგებიანი ხართ, იცით? Რაღაც თითქოს ძალიან სუსხიანი ადამიანი ჩანს ეს პიროვნება. Თქვენ თავაზობთ სიყვარულს თქვენს გრძნობებს, მაგრამ ის არის ძალიან ისე ჯიუტად, ძალიან უკარებად და ნუ დაანებეთ თავი, ხო? Დაანებეთ თავი. Რამდენჯერ შეიძლება შევთავაზოთ თქვენი გონება, თქვენი გული და სული? Არ უნდა კაც. Გაუშვი თავის გზაზე. Აბა ვნახოთ რამდენად არის პერსპექტივა თქვენ ცხოვრებაში ახალი პიროვნების შემოსვლის, ახალი აი ესეთი პარტნიორის შემოსვლის. Აბა ვნახოთ რამდენად გაქვთ პერსპექტივა. Ნახოთ აბა. აი ჩემო კარგო. Გაქვთ ძალიან კარგი პერსპექტივა. Ეს ასე უცბად არ მოხდება. Ცოტა მოითბინეთ, დააწყნარდით, დამშვიდდით. Tu poți fi cargat în nebac, zel de bat, hovreba, zel de bat, ai nahet, ai. Dar o credeau, tu și ai vrut petiniers. Amurtir tobidan roi și el bai cosrom, ai tavs ahtseft. Și dobienat, matale că nu va conda, că n-am pirone bismi mart, mă gram, e spirone basat, că nu arares. Ganerviul lepta descațit, că. Da, mi dom, și im și nu e tram și dobienit, hovreba. Când გამოგიჩნდებათ ძალიან კარგი პიროვნება, რომელთანაც გეკნებათ ძალიან ისეთი ჰარმონიული ურთიერთობა. Ხო, აი ესეთი იყო ეს მეხუთე ვარიანტი, მშვენიერი კარგი. Ძარ გამოგადგებათ ადამიანი ხო, ხომ არ მოიგლავთ თავს, არა? ყველაერთნაირი ხომ არ არის. Გაუშვით თავის გზაზე. Არ უნდიხართ, ნუ უნდიხართ. Ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება, თქვენი მოწონება, დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. Ეს იქნება ერთგვარი მადლიერების გამოხატვა თქვენი ტაროს მიმართ, რაც აუცილებელი, აი ძალიან მნიშვნელოვანია ტაროსთვის და ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, ეს ერთგვარი სტიმული იქნება ჩემთვის. Ხო, ასე დავამკვირეთ, მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატება, როგორც კარიერული, ასევე პირად ცხოვრებაში. Ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.